საღამო მშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო, გადაცემა კვირია კი ტრადიციულად მოგესალმებათ და ბედნიერ მშვიდობიან კვირას გისურვებთ. 7 აპრილს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია 12 საუფლო დღესასწაულიდან ერთ-ერთს ხარებას აღნიშნავს. თუ რამდენად მნიშვნელოვანია ეს დღე და როგორ აღნიშნავდნენ მას ქრისტიანები საუკუნეთა განმავლობაში, ეხილეთ მონდე ჯიქიას სიუჟეტში. ვენაში ყოფ ადამიანს გაბუდმებით იმის გაცდა უჩდება, რომ დრო არ არსებობს და რომ იგი მხოლოდ ამ ქვეყნისთვის მოგონილი ცნებაა. ამიტომაცა რომ ყველაფერი, რაც თითქოს უკან მოვიტოვეთ, სინამდვილეში უკან კი არა, წინ მიგვიწვის და გვაახლოებს თავის თავთან. ამ გაცდას რელიგიური დღესასწაულები კიდევ უფრო გვიმძაფრებენ. მათში კი ამხრივ ყველაზე გამორჩეული ხარების დიდი დღესასწაულია. ეს არცაა გასაკვირი. რადგან ეს ხო სწორედ ის დღეა, როცა საბოთხიდან გაბოძევებულ ადამიანთათვის ღმერთისგან იმედად გამოყოლილი ამ სიტყვების აღსრულება მოხდა. მოგივლეთ ოხსნელს, რომელიც დაგეხსნითო ცოდვის ბუნებისგან. ძველი აღთქმისეული დრო თავდებოდა. ებრაელები უკვე რახანია ელოდნენ მესიის მოვლენებას. ხალის თეს ბოლოს და ბოლოს უნდა გაესრისა გველისთვის თავი და უნდა დაედო ახალი აღთქმა, ანუ განახლებულიყო ადამიანის ღმერთთან კავშირი. იუდეველთა შტოსგან, ანუ მეფე დავითის შთამომავლებიდან, უნდა შობილიყო მესია. მაგრამ სადაა ეს წმინდა ქალწული, რომელიც იწინასწარმეტყველა ესაია წინასწარმეტყველმა და რომელმაც უნდა შვას მესია? როგორ გამოჩნდა ცოდვილ ადამიანთა შორის წმინდა ჭურჭელი, რომელსაც უნდა დაეტია დაუტევნელი სიტყვა ღვთისა? ხსის საიდუმლო და მასთან ერთად წმინდა ქალწულის სახე სულ უფრო იკვეთებოდა ძველ აღთქმაში. ჯერ კიდევ უძველო დროში ეცხადებოდა ღვთისმშობლის სახე ადამიანებს, ხან იაკობის კიბის, ხან შეუწველი მაყვლის, ხან მეწამული წითელი ზღვის სასწაულებრივი გადალახვით, ხან მანანას ჭურჭლის, ხან გედეონის საწმეთურის სახით. სანამ ბოლოს და ბოლოს სამარ ჩამოიხსნა საბრული და არ განუცხადა მთელ მსოფლიოს ძველი აღთქმის მახარებელმა ესაიამ, რომელმაც წინასწარმეტყველურად თქვა: აჰა, მოცრად იღებს ქალწული და შობს ძეს და უწოდებს სახელად ემანუელს. სწორედ ამ წინასწარმეტყველებას კითხულობდა 14 წლის ყოლაწმინდა ქალწული მთავარანგელოზის მოვლენებამდე და როცა იმ ადგილს მიადგა, სადაც ესაია წინასწარმეტყველი გვაუწყებს: მოცრად იღებსო ქალწული ძეს და უწოდებსო სახელად ემანუელს, გონებაში გაურბინა კიდეს ფიქრმა: მეტა ვინ იქნებაო ის ქალწული? სწორედ ამ ფიქრს უპასუხა ბრწყინვალე სამოსის შემოსილმა მთავარანგელოზმა გაბრიელმა: შეხარო ის ქალწული, ეს შენ შობო იესოს, რომელიც იხსნისო კაცობრიობას ცოდვათაგან და ამას ეუბნება სიტყვებით, რომელსაც ყოველი მწუხრის დასასრულს გალობენ ყველა ქრისტიანულ ტაძარში: გიხაროდენ მარიამ უფალი შენთანა, ყურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და ყურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარი გვიშევს სულთა ჩვენთა. ყოვლადწმინდა ქალწული, მიუხედავად იმისა, რომ სამი წლიდან იზრდება სწორედ ტაძარში და მისთვის სულაც არ არის უცხო ანგელოზის გამოჩენა, ცოტა არ იყოს მაინც შეაქრთვა მოვლენან და ბისმა სიტყვებმა და ეკითხება იგი ანგელოზს: კი, მაგრამ როგორ მოხდება ეს? უფლისნებით აღსრულდება, ხოლო იმაში, რომ ყოველივე სწორედ მისი ნებით მოხდება, დაგარწმუნებს ზაქარიას ცოლის ელისაბედის ნახვა, რომელმაც ასე გარდასულ ასაკში მოცლად იყო და მალე შობსო კიდეცო ყრმას, რომელიც განუმზადებს გზას შენგან შობილ მაცხოვარს, ასე რომ ისრაფეო და მისანახავად წადი. ანგელოზის ამ სიტყვებს სიმდაბლითა და მორჩილებით შეხვდა ყოვლადწმინდა ქალწული და თავმოდრეკით მიმართა მას: აჰა, უფალი ღვთისა, მეყოს მე შენი სიტყვის საებრ. მსგავსი მორჩილება არსად და არასდროს არავის გამოუვლიდია ძეხორციელთაგან. სწორედ ამ მორჩილებით გაგვიყო მერე ჩვენ ადამიანებს კარი, რომელიც სასუფევიდან გამოძევების დროიდან ამ დღემდე ჩარაზული იყო ადამიანთათვის. ამ დღეს ხომ ათასწლეულების მანძილზე ელოდა კაცობრივი მოდგმა. ძველი აღთქმის დროსაც არსებობდა უდიდესი დღესასწაულები, არსებობდნენ უდიდესი წმინდანები, უდიდესი მართალი ადამიანები, მაგრამ არც ერთი მათგანი არ მოსწრებია სამოთხის ამ კარის გაღებას. კარი არ გახსნილა არც მაშინ, როცა აბრაამმა უშურველად დააპირა ღვთისთვის სხვებად შეეწირა თავისი მხოლოდ შობილი ძე.
უდიდესი წინასწარმეტყველი გახდათ მოსე, რომელსაც ღმერთი თავად ამბობს ბიბლიაში. მე პირისპირ ველაპარაკები მას და ღვთის სახეს ხედავსო იგი. ეს დიდი ღვთის მერე უნდა მომხდარიყო და ღმერთი უნდა გამოცხადებოდა ადამიანს არა ქარიშხლის სახით, არა თავისი ძლევამოსილების ჩვენებით, არამედ მსუბუქი სიოს მსგავსად. სწორედ სიოს ხევას გავდა ყველა წმიდა მარიამის პასუხიც: აჰა, მხევალი ღვთისა, მეყოს მე შენი სიტყვის საებრ. ხარე პაპი ანგელოზისა, რომელმაც მიმართა მას ამ სიტყვებით, მდგომარეობდა იმაში, რომ მისგან იშვებოდა ძე ღვთისა და სწორედ ამ დღიდან დაიწყებოდა კაცობრიობის მხსნა. ხარების დღესასწაული წარმოადგენს ერთ-ერთ საყვარელ დღესასწაულს მართლმადიდებლებისთვის. არსებობს ბევრი გამონათქვამები ამ დღესთან დაკავშირებით, რომელთა მიხედვითაც ამ დღეს სიოც კი არ იზის ბუნებაში, ჩიტიც კი ცდილობს ამ დღეს არაკეთოს ბუდე. ამ დღეს ადამიანები ჩიტებსაც კი ათავისუფლებენ გალიებით და სწორედ იმის ნიშნად, რომ ამ დღიდან დაიწყო ადამიანთა გათავისუფლება ცოდვისგან. დია ყოვლადწმინდა ასული საოცარმა სიმდაბლემ და მორჩილებამ, ღმერთზე მწრფელად მინდობამ დაგვიბრუნა ჩვენ ადამიანებს სასუფეველი ადგილი, სადაც იშვნენ პირველი ადამიანები, გაგვეხსნა კარი, რომელიც ადამისა და ევას ურჩობით ჩაგვეკეტა. ამიტომაც გამოსახავენ ქრისტიანულ ტაძრებში აღსავლის კარის შუაგულში ხარების ამ ეპისოდს, მთავარანგელოზ გაბრიელსა და მის წინმორჩილად თავმოდრეკილ წმინდა ქალწულ მარიამს. სწორედ ამიტომ ჩაიწერა მერე, როცა საუკუნეების ცელში გამოწოფილ ეკლესიებში აღორძინება იწყო სამონასტრო ცხოვრებამ, წმინდა მამათა სწავლებებში სიმდაბლე და მორჩილება აქვს სასუფევლისკენ მიმავალი კიბის პირველი საფეხური. ჩვენ სწორედ ამ სათნოებით უნდა ვიწყოთ სასუფევლისკენ მიმავალი კიბის საფეხურების ავლა. გილოცავთ ხარების დღესასწაულს. ალბათ ცოტა თვითის რომ რუმინელი ერი რუმინული საღვთისმეტყველო ლიტურგიკული ენის ჩამოყალიბებას ქართველ განმანათლებელს წმინდა ანთიმოზ ივერიელს უმადლის. წელს მისი მოწამებრივი აღსასრულიდან 300 წელი სრულდება. ამ დღესთან დაკავშირებით მრავალი ღონისძიებაა დაგეგმილი როგორც რუმინეთში, ასევე საქართველოში. გთავაზობთ ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტს. ბოლშევიკური რეჟიმის ათეისტური იდეოლოგიის წყალობით საბჭოთა ისტორიკოსებმა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის როლი მაქსიმალურად დააკნინეს. შედეგად შეუსწავლელი დარჩა ქართველ თეოლოგთა, ქართველ სასულიერო მოღვაწეთა უდიდესი წვლილი, რომელიც მათ საქართველოს სახელმწიფოებრიობის განვითარებაში მიუძღვით. რადგან მათი ნაზრევი ეს იყო გზავნილი ცივილიზებული საზოგადოებისადმი, რომელთაც ამტკიცებდნენ ჩვენი ქვეყნის იდენტობას, ინტელექტს და ცივილიზებულ შეხედულებებს ქრისტიანულ სწავლებებზე დაყრდნობით. ეს კი საშიშროებას უქმნიდა ბოლშევიკების მუდმივ მცდელობას, მონობასა და ინფორმაციულ ვაკუუმში ყოლოდათ მათ ხელთ არსებული ქვეყნები და გაემიჯნათ ცივილიზებული სამყაროსგან. ამას კი კატეგორიულად ეწინააღმდეგებოდნენ ქართველი სასულიერო მოღვაწენი, ქართველ ინტელიგენციასთან ერთად, რაც გახდა კიდეც მკაცრი რეპრესიების მიზეზი 1924-1927 წლებში. რაც შეეხება შუა საუკუნეების ქართველ თეოლოგთა და მქადაგებელთა ნაშრომებს, ისინი ღრმად იქნა მივიწყებული და მათი შესწავლა აიკრძალა. მათ შორის იყო წმინდა ანთიმოზ ივერიელის რუმინეთში მოღვაწე ქართველი განმანათლებლის ღვაწლი. ქართველი მკვლევარების ყურადღების მიღმა დარჩა მისი ქადაგებები, იგივე დიდაქეები, ცხოვრება, ნაშრომები, სადაც ქრისტიანულ სწავლებაზე დაყრდნობით თეოლოგი ზოგად საკაცობრიო პრობლემებზე საუბრობს და მათი გადაჭრის ერთადერთ გზად ქრისტიანულ მსოფლმხედველობას მიიჩნევს. მისი ნაშრომები რუმინულ ენაზეა შემონახული, რადგან წმინდანი ვლახეთში ცხოვრობდა, თუმცა არასოდეს დაუვიწყებია, რომ ქართველი იყო. ის ცხოვრობდა ორივე სამშობლოსთვის. ანთიმოზ ივერიელის ღვაწლი, საგანმანათლებლო ღვაწლი, ბევრად ცდებოდა რუმინეთის საზღვრებს. ანუ ის პრაქტიკულად იყო დამაკავშირებელი მართლმადიდებლური სამყაროსი დასავლურ სამყაროსთან და ეს არის ძალიან აქტუალური დღევანდელობაში, როდესაც ჩვენ საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესში ვიმყოფებით და ჩვენ წინ ეს საკითხი დგება ამ ევროინტეგრაციის კონტექსტში, როგორ უნდა შევინარჩუნოთ ჩვენი ეროვნული თვითმყოფადობა, ჩვენი რელიგია
რელიგიური ფასოლობები და ასე შემდეგ და ათიმოზვერიელი ამაზე გვაძლევს პასუხებს. იმიტომ რომ რუმინეთი ყოველთვის იყო ზუსტად მართლმადიდებლური სამყაროს და კათოლიკური სამყაროს საზღვარზე იყო, ფორპოსტი იყო ნამდვილად. ჩვენ თუ აქ საქართველოს ვიყავთ მუსულმანურ სამყაროსთან, თქვა ფორპოსტი რუმინეთი იყო კათოლიკურ სამყაროსთან. შესაბამისად ანთიმოზივერიელმა მოახერხა ის, რომ რაც ევროპაში იყო კარგი, თქვა ინდროინდელი ტექნოლოგია, მესტამბეობა თუ რაღაც სხვა და სხვა რაც იყო გამოსაყენებელი თავისი ქვეყნისთვის, ერისთვის, ეკლესიისთვის, ის გამოიყენა. და ამავდროულად, ანუ კონტაქტის დამამყარებელი იყო დასავლეთთან, ევროპასთან, მაგრამ ამავდროულად მან მოახერხა ის, რომ ყოველთვის იბრძოდა როგორც რუმინელი ერის, ასევე ქართველი ერის თვითმყოფადობისთვის და რა თქმა უნდა მართლმადიდებელი ეკლესიის ფასეულობებისთვის ყოველთვის იბრძოდა. ეს არის დღესდღეობით ჩვენთვის მაგალითი, მისაბაძი მაგალითი, რომ დღევანდელ კონტექსტში როგორ უნდა მოვიქცე და რა გზას უნდა დავადგეთ ჩვენ. მისი უდიდესი განათლებულობა და ღრმა მსჯელობის უნარი გამორჩეულად ჩანს დიდექეებში, სადაც ის წარმოგვიდგება როგორც ღრმა პოლიტიკური ანალიზის მქონე ღვთისმეტყველი. შენახული არის მისი დიდახი ეძახიან ქადაგებები. ფანქრით დაწერილი რვეული იპოვეს 1800 წლებში და ეხლა დაბეჭდილია. ძალიან დიდრული ენა აქვს და ძალიან ღრმა. ძველი აღთმიდან, ახალი აღთმიდან და მე აცოში იქაურ პრობლემების, იმდროინდელ პრობლემების დაკავშირებით. აკადემიაში პირველ კურსზე სწავლისას ჩვენი სამინდროდის სასულიერო აკადემიის ხელმძღვანელობის ინიციატივით და იყო მეუფე აბრაამი რექტორი და ჩვენი პატრიარქის უწმინდესი და უნეტარესის ლოცვა კურთხევით მე ვიყავი გაგზავნილი რუმინეთში იქაურ სასულიერო სასწავლებელში განათლების მისაღებად. იქ მე მომიწია წლების განმავლობაში იყოფნა, მომეცა საშუალება საფუძვლიანად შემესწავლა რუმინული ენა, ასევე უკვე იქ მე დავიწყე რა თქმა უნდა ანთიმოზივერიელის ცხოვრების და მოღვაწეობის შესწავლა და მაშინ აღმოვაჩინე, რომ სამწუხაროდ არაფერი არ არის გადათარგმნილი რუმინული ენიდან ქართულ ენაზე ანთიმოზივერიელის შესახებ. არამცთუ მისი ნაშრომებია, არამედ არც მისი ქადაგებები, არც კი რაღაცა კვლევები სამეცნიერო ანთიმოზივერიელის შესახებ ქართულ ენაზე იყო ძალიან მწირი. არადა ეს ადამიანი იყო ძალიან უდიდესი, იყო უდიდესი განმანათლებელი. თქვენ წარმოიდგინეთ, დღემდე ოფიციალურად ანთიმოზივერიელი ითვლება რუმინეთში როგორც რუმინული კლასიკური ენის ერთ-ერთი ტიტული და დამაარსებელი. ასე არის რუმინული საღვთისმსახურო ენის დამაარსებელი. მის დროს და მისი ხელით იყო გადათარგმნილი ყველა საღვთისმსახურო ლიტურგიკული წიგნი რუმინულ ენაზე, დაბეჭდილი და გავრცელებული რუმინეთის ეკლესიაში. მანამდე რუმინეთის ეკლესიებში ღვთისმსახურება ტარდებოდა ან ბერძნულად, ან სლავურად, ორივე ენა რუმინელებისთვის იყო გაუგებარი. დღესაც რუმინეთის პატრიარქი დანიელი აღიარებს როგორც მაღალი დონის კულტურის პიროვნება, მისი ღვთისმეტყველება არის აღიარებული. გამორჩეულია მისი ქადაგებები, სადაც წმინდას წინა პლანზე გადმოაქვს ეკლესიისა და სახელმწიფოს ურთიერთობის მართლმადიდებლური კონცეფცია, რომელსაც საფუძველი ჩაუყარა წმინდა კონსტანტინე დიდმა. ერის კეთილდღეობა არ განისაზღვრება მხოლოდ მატერიალური პარამეტრებით, მას ასევე აუცილებლად ჭირდება სულიერი საზრდო. ამიტომ ჯანსაღ საზოგადოებაში ეკლესია და სახელმწიფო არ უპირისპირდებიან ერთიმეორეს დომინირების მოსაპოვებლად, არამედ თანამშრომლობენ. წმინდა ანთიმოზი თავის ქადაგებაში აღნიშნავს, რომ მეფის გვირგვინი გაყოფილია მღვდელმთავრის მიდრისგან. მიუხედავად იმისა, რომ მეფეს არ გააჩნია სასულიერო ხარისხი, ის მაინც იღწვის ერის სიკეთისა და კეთილდღეობისთვის როგორც ხორციელ და წარმავალ, ასევე სულიერ და მარადიულ საკითხებში. ქადაგების ბოლოს წმინდა ანთიმოზივერიელი განსაკუთრებულად უსვამსხავს იმ გარემოებას, რომ ქვეყნის მართვალ თავისი პოლიტიკური მიზნების მისაღწევად აუცილებლად ჭირდება ხალხის დაყოლიების უნარი, რომელიც მხოლოდ პირადი მაგალითის ჩვენებით მიიღწევა. მეფეთა და ქვეყნის მართვალთა სიძლიერე გამოიხატება ხალხის დაყოლიებაში, მაგრამ ამას ვერ მიაღწევენ, თუ თავდაპირველად თვითონ ვერ მოიქცევიან ისე, რომ როგორ ქცევასაც სხვებისგან ელოდებიან. მაგალითად ასე მოიქცა ჩინეთის მეფე ტუმჩიუმი, როცა ჯერ თვითონ ჩაკიდა ხელები გუთას და მიწის ხმა დაიწყო, რის შემდეგაც უკვე მთელმა ეღმა მიჰბაძა მას და შრომას შეუდგა.
იმ პერიოდში რუმინეთი ვასალურ დამოკიდებულებაში იყო ოსმალეთის იმპერიასთან, მაგრამ ქართულ წმინდას კარგად ესმოდა, რომ უფრო მარტივია იარაღით დაკარგული დამოუკიდებლობის დაბრუნება, ვიდრე იდეოლოგიური ბოლგილებისგან განთავისუფლება. სწორედ ამიტომაც აღნიშნავდა ფრანგი მეცნიერი პიკო საქართველოს წიაღიდან მოსულმა გვიჩვენა იშვიათი მაგალითი რუმინული პატრიოტიზმისაო. თუმცა ცნობები ამ საოცარი ადამიანის შესახებ არც ისე მრავლად გვაქვს. ვიცით, რომ ის იყო სამცხის ათაბაგოს მკვიდრი. მრავალმხრივი ნიჭით დაჯილდოებული ჭაბუკი არჩილ მეფესხლებია რუსეთში, სადაც ძალიან ეხმარებოდა ქართული სტამბის ჩამოყალიბებაში. საქართველოში დაბრუნებული ანთიმოზი კავკასიელ მთიელებს შეუპყრიათ და მონად გაუყიდიათ. ტყვეობიდან ის იერუსალიმის პატრიარქ დოსითეოს გამოუსყიდია. საპატრიარქოში ყოფნის პერიოდი ანთიმოზმა თავისი განათლებისა და ოსტატობის სრულყოფისათვის გამოიყენა. უკვე სახელგანთქმული მხატვარი, გრავიორი და კალიგრაფი დაახლოებით 1690 წელს ვლახეთის მეფის კონსტანტინე პრინკოვიანოს მიწვევით ვლახეთში წასულა. ანთიმოზი ვლახეთში ჩასვლისთანავე სათავეში ჩადგომია სასტამბო საქმეს. ბეჭდვით საქმიანობას მთელს ქვეყანაში არნახული გაქანება ჰქონია და უმაღლესი დონისთვისაც მიუღწევია. ყოველივე ამის სულის შემდგმელი ორგანიზატორი და ამაგდარი კი საქართველოდან გადახვეწილი ქართველი ოსტატი ყოფილა, რომელიც ყველგან და ყველაფერში ხაზს უსვამდა, რომ ის ქართველი იყო. ანთიმოზ ივერიელმა შეძლო გადაექცია ვლახეთი მართლმადიდებლობის ცენტრად, რომელიც მთელს ქრისტიანულ აღმოსავლეთ წიგნებით კვებავდა. 1705 წელს ანთიმოზ რჩეულს ვლახეთის რჩეულ წინამძღვართა შორის ხელი დაასხეს რიმნიკის ეპისკოპოსად, ხოლო 1708 წელს უნგრეთ ვლახეთის მიტროპოლიტად. წმინდა ანთიმოზის უშუალო ხელმძღვანელობით ვლახეთში 20-ზე მეტი ეკლესია მონასტერი აიგო, მათგან განსაკუთრებით აღსანიშნავია ყოველთა წმინდათა მონასტერი ქალაქ ბუქარესტის ცენტრში. ტაძრის მთავარი შესასვლელის მუხის კარი და ქვაზეამოტვიფრული ქართული ორნამენტები თვით ანთიმოზ ივერიელმა შეასრულა. მიტროპოლიტმა ტიპიკონით შეუდგინა ყოველთა წმინდათა მონასტერს. ანთიმოზი გადამწყვეტ მნიშვნელობას ანიჭებდა მონასტრის დამოუკიდებლობის საკითხს. სახელმწიფომ ყოველთა წმინდათა მონასტერი ბერძნული ეკლესიისგან დამოუკიდებლად გამოაცხადა. 1714 წელს თურქებმა სიკვდილით დასაჯეს ვლახეთის მთავარი კონსტანტინე ბრინკოვიანო, ხოლო 1716 წელს უკანასკნელი ვლახელი მთავარი სტეფანე კანდაკუზენი და სამეფო ტახტზე აიყვანეს ფანარიოტი ნიკოლო მავროკორდატი, რომლის მთელი საქმიანობა თურქეთის ინტერესების დასაცავად იყო მიმართული ვლახეთში. ანთიმოზ ივერიელმა თავის გარშემო შემოიკრიბა ვლახელ ბოიართა ჯგუფი, რომლის მიზანი იყო გაენთავისუფლებინა ვლახეთი როგორც თურქთა, ასევე ფანარიოთ დაბადანობისგან. კონკრეტული ღონისძიებებიც დაისახა, მაგრამ ნიკოლო მავროკორდატიმ ანთიმოზს უბრძანა ნებაყოფლობით უარი ეთქვა მიტროპოლიტობაზე. ანთიმოზმა კატეგორიული უარი შეუთვალა. მაშინ მავროკორდატიმ დახმარებისთვის კონსტანტინოპოლის პატრიარქ იერემიას მიმართა. ეპისკოპოსთა კრებამ, რომელსაც არც ერთი რუმინელი სასულიერო პირი არ დასწრებია, შეთქმული და რევოლუციისკენ წამქეზებელი მეამბოხე ანთიმოზი შეაჩვენა. განკვეთა ეკლესიიდან და გამოაცხადა ყოველივე სამღვდელო ღირსება აღდილად. მაგრამ ნიკოლო მავროკორდატისთვის საკმარისი არ აღმოჩნდა ანთიმოზ ივერიელის უნგრეთ ვლახეთის მიტროპოლიტობიდან გადაყენება, ამიტომ გადაწყვიტა მოეშორებინა ვლახეთიდან. მან მიაღწია იმას, რომ წმინდა ანთიმოზი საბოლოოდ გააძევეს სინეს მთაზე, წმინდა ეკატერინეს მონასტერში. რუმინელი ხალხის ერთგული და მოსიყვარულე მიტროპოლიტი შუაღამისას გაიყვანეს ქალაქიდან, რადგან მოსახლეობის მღელვარები შეეშინდათ. მაგრამ სინეს მთამდე ანთიმოზ ივერიელს არ მიუღწევია. გალიპოლიის მახლობლად ადრიანოპოლზე გამავალი მდინარის დულჩიას ნაპირზე თურქმა ჯარისკაცებმა ასო-ასო აკუცეს ქართველი მოღვაწე და მისი წმინდა ნაწილები მდინარეში გადაყარეს. თუმცა ვლახეთში ქართველი სასულიერო მოღვაწის ღვაწლი არ დაუკარგავთ. და დღემდე კარგად ახსოვთ, რომ წმინდა ანთიმოზ ივერიელმა დაამკვიდრა რუმინეთში რუმინულ ენაზე ღვთისმსახურება. მანვე დაწერა და დაბეჭდა პირველად რუმინული ენის გრამატიკა. შექმნა პირველი საჯარო ბიბლიოთეკა, აღორძინა სასტამბო საქმე როგორც რუმინეთში, ასევე საქართველოში. დღემდე ანთიმოზ ივერიელი ითვლება რუმინეთში როგორც ისტორიის განმავლობაში ყველაზე კარგი რუმინულ ენოვანი ქადაგებელი. ანუ ამ სიტყვის სრული გაგებით შედევრად არის აღიარებული მისი ქადაგებები. ამის გარდა მას სხვა ორიგინალური თხზულებები ჰქონდა, როგორც მაგალითად ის კანონიკური შინაარსისა, თუ ზნეობრივ დამრიგებლური შინაარსი, თუ დოგმატური შინაარსის, რაც ქართველი საზოგადოებისთვის, ქართული მეცნიერებისთვის, თუ თეოლოგიისთვის და მრევლისთვის იყო აბსოლუტურად უცნობი. მოგეხსენებათ, რომ ანთიმოზ ივერიელი იყო ისტორიაში პირველი არაბულ ენოვანი სტამბის დამაარსებელი და არაბულ ენაზე პირველი წიგნები მან დაბეჭდა. ასევე საქართველოში
პირველი ქართული სტამბა, რომელიც იყო ჩამოტანილი ვახტანგ მეექვსის დროს და რომელიც წლების განმავლობაში არაერთი წიგნი დაბეჭდა, ის სტამბა იყო ის აწყობილი და შექმნილი ანთიმოზიმერილის მიერ და მის მიერ გამოგზავნილი აქ საქართველოში თავის ერთ-ერთ საუკეთესო მოწაფესთან ერთად, რომელიც წლების განმავლობაში აქ თბილისში იყო, მიხაი შთვანოვიჩზე საუბარი, რომელმაც აქ ადგილზე უკვე აღზარდა ქართული მესტამბეები და უკვე იქიდან იწყება ქართული მესტამბეობის ისტორია. ასევე ცნობილი ფაქტი, ახალი აღმოჩენილი უფრო სწორედ ფაქტია, რომ თურმე იმ ქართულ ენოვან სტამბაზე ჯერ კიდევ ბუქარესტში იყო დაბეჭდილი ქართულ ენოვანი ოდიკი. ანუ ეს ფაქტი არ იყო ცნობილი და სულახლახანს ერთ-ერთმა ახალგაზრდა რუმინელმა მკვლევარმა მიაგნო შესაბამის წყაროებს. მართალი გითხრათ, მე ვიცოდი, რომ ანთიმოზივერიელი დიდი მოღვაწეა, მაგრამ მე ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი, რომ მის თეოლოგიურ ნაშრომებს აქვს ასეთი სიღრმე. ასეთი, მე ვიტყოდი, თვითმყოფადობა ძალიან პრინციპული საკითხების განხილვისას, აზრის გამოთქმისას. მე მგონია, რომ ამ თარგმანით, ამ გამოცემებით, ამ პროექტის განხორციელებით უნივერსიტეტში გაკეთდა კიდევ ერთი დიდი ეროვნული საქმე, რადგან დაბრუნდა საქართველოში ის ქართველი, რომლის ბადალიც ალბათ ძალიან ცოტა მოგვეპოვება. წარმოიდგინეთ, ვის შეუძლია ახლა დაასახელოს ქართველი, რომელმაც ევროპელი ერის, ერთ-ერთი ერის სალიტერატურო ენის ჩამოყალიბებაში ითამაშა უდიდესი როლი, რომელმაც ფაქტობრივად შექმნა ეპოქა, შეიძლება ასე ითქვას იქ. და ძალზე საყურადღებო ის არის, რომ მას ერთი წუთითაც არ დავიწყნია, რომ იგი არის ქართველი და ამას უსვავდა ხას ყოველთვის საგანგებოდ. აღარაფერს ლაპარაკობ მის როლზე აქ ჩვენთან სტამბის დაარსების საქმეში. მე მგონია, რომ ახლა დადგა დრო, რომ ჩვენმა თეოლოგებმა, ჩვენმა მეცნიერებმა უკვე თარგმნილი და მე ვიტყოდი ქართული ენის თვალსაზრისით შესანიშნავად თარგმნილი აი ამ ნაშრომების ძალიან სერიოზული და ღრმა მეცნიერული ანალიზი დაიწყონ, ისეთი, როგორიც ამას შეეფარება. რამდენადაც მე მგონია, უნდა მოინახოს ახლა უკვე ადგილი საქართველოს ინტელექტუალურ ცხოვრებაში ანთიმოზივერიელისა, რომელსაც მართალია რუმინულად აქვს ეს ყველაფერი დაწერილი, მაგრამ ის ეკუთვნის როგორც რუმინელ ხალხს, ასევე ქართველ ხალხს. სასულიერო და საგანმანათლებლო მოღვაწეობასთან ერთად წმინდა ანთიმოზივერიელი უდიდესი ქველმოქმედი ციკლი. მინდა გითხრათ, რომ სიცოცხლეშივე ანთიმოზივერიელი ბერძენი ინტელექტუალების მიერ აღიარებული იყო როგორც დიდი ადამიანი. მწიგნობარი გიორგი მაიორტა ამბობდა: ბერძენი ივერიელების ქვეყნიდან ღმერთმა გამოგვიგზავნა ნათელი უნგრო-ვლახეთის მიტროპოლიტი ანთიმოზი. ეს სიტყვები კიდევ ერთხელ ასკნის, რომ მას უდიდეს პატივს სცემდნენ. ის იყო უდიდესი პიროვნება. ერთის მხრივ უგანათლებულესი ადამიანი, ხოლო მეორეს მხრივ ძალიან თავმდაბალი. იყო მწიგნობარი და ხელოვანი. მოქანდაკე, მხატვარი, გრავიორი, კალიგრაფი, პოლიგლოტი. წმინდა მამა გამართულად მეტყველებდა უცხო ენებზე და შემთხვევით არ არის, რომ ანთიმოზივერიელი აღიარებულია რუმინული ლიტურგიკული ენის დამაარსებლად, ასევე რუმინული ლიტერატურული ენის ერთ-ერთ დამაარსებლად. წმინდა ანთიმოზმა გადაიტანა ტყვეობაც, გაჭირვებაც, ჯერ თურქეთში, შემდეგ რუმინეთში. წმინდა მამა თავად იქცა მოწყალების მაგალითად. ის ეხმარებოდა გაჭირვებულებსა და ღარიბებს. ყოველთა წმინდათა მონასტრის ტიპიკონში კი ანდერძად დატოვა, რომ მონასტერს უნდა ეზრუნა გაჭირვებულთათვის. ასევე სულიერი მემკვიდრეობის სახით მან მომავალ თაობებს გადასცა მესტამბის ხელობა და თავის მემკვიდრეებსაც სთხოვდა ყოლოდათ მოწაფეები, რომელთაც გადასცემდნენ ამ ხელობას. ის იყო ძლიერი მლოცველი და ასკეტი პიროვნება. როდესაც ვკითხულობთ ანთიმოზივერიელის დიდაქეებს, ანუ ქადაგებებს, გვიკვირს და აღგვაფრთოვანებს ბიბლიის ტექსტების, წმინდა მამათა სწავლების ზედმიწევნით იცოდნა,
უფრო მეტიც, ის კარგად ფლობდა საბუნების მეტყველო და ფილოსოფიურ ნაშრომებს. რასაც მოწმობს მის მიერ საკუთარ შრომებში მოყვანილი ციტატები არისტოტელეს, პლატონის, თუ სხვა ანტიკური ხანის ფილოსოფოსების ნაშრომებიდან. ასევე მან კარგად იცოდა ისტორია და მედიცინა. მისი ქადაგებებიდან ადამიანები, გარდა ღვთისმეტყველებისა, სწავლობდნენ ბუნებისმეტყველებას, ფილოსოფიას და მედიცინასაც კი. ასევე უნდა ვახსენოთ ის ფაქტი, რომ ბუქარესტში ყოველთა წმინდათა ტაძარში, მის მიერ აგებულ ტაძარში დაარსდა რუმინეთში პირველი საჯარო ბიბლიოთეკა, ასევე სასულიერო სემინარია, ფინანსურად გაჭირებულ ვაჟთათვის. 1992 წელს რუმინეთის ეკლესიამ ანთიმოზივერიელი წმინდანად შერაცხა და მისი ხსენების დღე ძველი სტილით 14, ხოლო ახალი სტილით 27 სექტემბერი წმინდანის გარდაცვალების დღე დააწესა. 2016 წელი იუნესკომ ანთიმოზივერიელის წლად გამოაცხადა. საზეიმო თარიღს მრავალმხრივი ღონისძიებებით ეხმიანება წმინდანის ორივე სამშობლო. Sunt profund onorat și putem să se udide să-i patine rău, trebuie să-i mulțumim ac, am udide să-i carturi, dar unul în mouă, să atingă ziberierist, șomerist, cu bună de vizat, care de vizat, carturat, tarmămist, dar mă rugat de vizat, prezentația. Antimo ziberierist, dar și romul de aris, cu metoarele de salbunii, se atingă udide să-i mână cu omorică, să avem zăbiciunul de vizat. Წელს წლის მეორე ნახევარში რუმინეთში იყო ძალიან დაგეგმილი ძალიან მეორე გოვიზება, რომლის ზოგადი სათაური არის წმინდა ანთიმოზ ივერიელის მოწამისა და საეკლესიო მესამრის საიუბილეო მრეწველი. და ამ გოვიზების დროს იქნება ბევრი საეკლესიო და ზოგადად კულტურული გოვიზება. რუმინეთის საპატრიარქო ბუქარესტის ეპარქიასთან ერთად წელს ორგანიზებას პეტრე საერთაშორისო კონფერენციას, ანთიმოზ ივერიელის მოღვაწეობისათვის მიზნურ კონფერენციას, ხოლო ასევე რუმინეთის საპატრიარქო რუმინეთის მეცნიერებათა აკადემიასთან ერთად აწყობს გამოფენას, სადაც იქნება ასევე აღნიშნული ანთიმოზ ივერიელის მოღვაწეობა და საპატრიარქო. 2016 წლის 27 სექტემბერს, როდესაც რუმინეთში ხდება ანთიმოზ ივერიელის ხსენება, ბუქარესტში ანთიმოზ ივერიელის მონასტერში, რომელიც არის მის მიერ აშენებული და ვიქტორია მონასტრის, იქნება დიდი საზეიმო ღვთისმსახურება, რომელსაც ჩაატარებენ რუმინეთის პატრიარქი, რუმინელი მღვდელმთავარი და სასულიერო პირები და ასევე ამ ღონისძიებას ღვთისმსახურებას და ესე ქართველი სასულიერო პირები, მღვდელმთავრები და ასევე სხვა ქვეყნიდან ჩასული სასულიერო პირები. უპირველეს ყოვლისა კი უნდა აღინიშნოს, რომ რუმინული ენიდან პირველად ითარგმნა წმინდანის ქადაგებები და ნარგავები. პროექტს კი საინტერესო სახელი ანთიმოზ ივერიელი ქართულ-ევროპული დიალოგი ეწოდა. პროექტისა და წიგნების პრეზენტაცია 29 მარტს თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაიმართა. უპირველეს ყოვლისა დაითქვას, რომ ეს ჩვენი ისტორიის დიდი ნაწილია. ისტორიის, რომელიც ნაკლებად არის ცნობილი, ისტორიის ჩვენი ევროპასთან კავშირების. ნიშანდობლივია, რა რთული გზა გაიარა ანთიმოზ ივერიელმა, ვიდრე თავისი მოღვაწეობით შეიტანა დიდ უდიდეს ლილს მისთვის ეთნიკურად უცხო ტომის, მაგრამ სულიერად მისი მეორე სამშობლოს ატარებლოს ერში. ეს არის ქართული გენის უნივერსალობის მაჩვენებელი, რომელიც არ ივიწყებს თავის ფესვებს და ძირს და იქ წარმატებულმა იზრუნა საქართველოსათვის, იცით, რომ აქ ამოაგზან თავის მოწაფე სტამბა, რომ იმ ეპოქის ტექნიკური მიღწევები გამოიყენებინა სულიერი განათლების სფეროში. ესე ჩვენთვის გზავნილია დღეს, რომ ჩვენი ინტენსიური კავშირები ევროპასთან ასევე უნდა იყოს გარკვეული, ასეთ იმ კუთხით, როგორც ეს ანთიმოზ ივერიელმა, რომელიც იცოდა რომაული კათოლიკური სამყარო, იცოდა ბიზანტია, იცოდა იმდროინდელი ევროპა და ამ შერჩევითი გზა, სასიკეთო გზა, ზოგადად
ადამიანისათვის, ერისათვის, ქვეყნისათვის მან აირჩია. ეს არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი გზავნილი და ჩვენც ამას უნდა მივყვეთ. ჩვენი ინტერესი გაღვივდა რუმინელ თეოლოგებთან და ფილოსოფოსებთან ძალიან აქტიური კავშირით. ისინი ახალ იდეებს გვთავაზობდნენ და აი სწორედ ამ ნიადაგზე 2013 წელს ჩვენ მომზადეთ პროექტი, რომელიც რუსთაველის ეროვნულმა სამეცნიერო ფონდმა დააფინანსა და უკვე ჩვენ მოგვეცა საშუალება, რომ სისტემურად გვემუშავა ანთიმოს ივერიელის ანთიმოს ივერიელის შემოქმედებაზე. ძალიან მრავალმხრივია, ძალიან მრავალწახნაგა მისი შემოქმედება, მაგრამ გინდა გითხრათ, რომ ფილოსოფიური და თეოლოგიური კუთხით მიხედვით იმისა, რომ რუმინეთში ანთიმოს ივერიელის ფენომენის კვლევას მიზღვნილი აქვს არაერთი სადისერტაციო ნაშრომი, სამეცნიერო მონოგრაფია და ასე შემდეგ, აი მაინც თეოლოგიური ფილოსოფიური კუთხით ის ნაკლები არ არის და აი სწორედ ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ეს ამ მხრიდან გვეკვლია მისი შემოქმედება და სიახლე სწორედ ეს არის, რომ რაღაც ამ მიმართულებით წავიდა ჩვენი კვლევები. ეს არის წმინდა ანთიმოზ ივერიელის, წმინდა მღვდელმოწამე ანთიმოზ ივერიელის გერბი. თქვენ ხედავთ, რომ უჩვეულო სიმბოლიკა არის გამოყენებული, იმიტომ რომ გერბად არჩეულია ლოკოკინა და ბუნებრივად ჩდება კითხვა, რატომ, რა კავშირი აქვს ამას სამღვდელმთავრო მსახურებასთან, იერარქის მღვაწთან. საქმე ის გახლავთ, რომ წმინდა მღვდელმოწამე ანთიმოზ ივერიელი იყო უცხოობაში, უცხო ქვეყანაში, მისგან დამოუკიდებელ მიზნის გამო, იძულების გამო. განგებამ იგი მოახვედრა შორეულ ქვეყანაში და მან იღვაწა მართლმადიდებლური ქვეყნის და მართლმადიდებელი ეკლესიისათვის. გულისხმობ ჩვენ რუმინეთის მართლმადიდებელ ეკლესიას. თუმცა იქ ყოფნისას მას ერთი წამით არ დაუვიწყებია თავისი ქვეყანა, თავისი სამშობლო. ის იქ ყოველთვის ამბობდა, რომ მე ვარ ქართველი. ის არც მალავდა თავის წარმომავლობას, არამთუ არ მალავდა, ყოველთვის ხაზს უსვამდა. და ფაქტიურად აი ამ სიმბოლოთ მან აჩვენა რა, რომ მას ყოველთვის თან ჰქონდა თავისი სამშობლო, თავისი სახლი. ისევე როგორც ლოკოკინას თავისი სახლი მუდამ თან დააქვს. იგი განუშორებელია ამ სახლთან. თავისი ნიჟარისგან განუშორებელია. ასევე ვთოლთავარი ანთიმოზი ამით ჩვენ გვეუბნება, რომ ისიც, მიუხედავად იმისა, რომ შორეულ ქვეყანაში იყო, საქართველოდან მოწყვეტილ ქვეყანაში იყო, ის არ განშორებია თავის სახლს. მან თან ატარა თავისი სამშობლო როგორც სახლი და როგორც მშობლიური წიაღი. და იგი ემსახურა კიდევაც საქართველოს, იმიტომ რომ საქართველოსაც ბევრი რამ გაუკეთა. ამით იგი გვასწავლის ჩვენ, რომ უნდა გვიყვარდეს უფალი და ამავე დროს უნდა გვიყვარდეს ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სამშობლო, უნდა ვიყოთ პატრიოტები. ის სამი საუკუნის გადასახედიდან ასწავლის ჩვენ ახალგაზრდობას სამშობლო სიყვარულს. და ეს მათ ძალიან ჭირდება დღეს, იმიტომ დღეს მათ ატყუებენ და ეუბნებიან, რომ ქვეყნის სამშობლოს მსახურება არ არის აუცილებელი, არ არის საჭირო, რომ პატრიოტიზმი ტყუილია, რომ ეს არის მოგონილი და ასე შემდეგ. რაც არის ყველაზე უფრო საზიზღარი ტყუილი, რომელსაც ჭირდება ხილება. და აი წმინდა მღვდელმთავარი ანთიმოზი სწორედ თავისი მოღვაწეობით ამის საპირისპიროს გვიჩვენებს ჩვენ და ამას გვიქადაგებს და ამას გვასწავლის. ვიმედოვნებთ, რომ წმინდა ანთიმოზ ივერიელის შეხედულებები ღრმად იქნება შესწავლილი ქართული საზოგადოების მიერ, როგორც სახელმძღვანელო ქართულ-ევროპული სასულიერო და სახელმწიფოებრივი ურთიერთობებისა. და 31 მარტს მშობლიურ ხონში დაკრძალეს ყველასთვის საყვარელი ფილმების ავტორი, ქართველი კინორეჟისორი ნანა მჭედლიძე.
ჩვენ მწუხარებას გამოვთქვათ მისი გარდაცვალების გამო და ვუსამძიმრებთ ოჯახს. გთავაზობთ იატი გინაშვილის მიერ მომზადებულ სიუჟეტს მისი ფილმებისა და შემოქმედების შესახებ. ეს ხონია. კადრები კინოფილმიდან იმერული ესკიზები, რომლის რეჟისორიც ნანა მჭედლიძე, ისევე როგორც ეს ფილმი ქართული კინოს მდიდარი წარსულის უკვე დაუვიწყარი ნაწილია. რეჟისორის მიერ 1979 წელს გადაღებული კინოსურათი ავტოპორტრეტად იქცა არა მხოლოდ ამ კუთხისთვის, არამედ თავად რეჟისორისთვისაც. მშობლიური კუთხისა და ხალხის სიყვარულმა რეჟისორს დიდი წარმატება, მის კინემატოგრაფს კი არაერთი საერთაშორისო ჯილდო მოუტანა. ხონი მისთვის ყველაფერი იყო, ამიტომაც იყო, რომ 90 წლის რეჟისორმა, მსახიობმა და სცენარისტმა მშობლიური კუთხის სიკვდილის წინ უკანასკნელად ახსენა. მისი დანაბარები შეასრულეს. ნანა მჭედლიძე მშობლიურ ხონში 31 მარტს დაკრძალეს. მე ვიზრდებოდი ხონში 12-მდე. დედა იყო იქ მასწავლებელი ჩემს სკოლაში. და როცა ის დაიჭირეს 27-მდე. მე გაგოგყანის ფილმში, იმ შემდეგ ფილმში ვარ. ჩემ მშობლები ასე იყვნენ, ეს დახვრეტილის გადასახლებული. ასევე ბიძა ჩემი, ასე პასავი 27 წელში გადასახლებული და ის კაცმარიც დახვრეტილს თუ რა ვქნი. ბაბა ჩემი, ნუ მე მგონია იცის ყველა მჭერვეს, აი წმინდანა შერაცხული. 24 წელში დახვრეტილი. მუხტელი, რომელიც როდენაულის ეკლესიის კურთხევის დახდგენს დაიჭერეს და დახვრეტენ. აი ასეთი ოჯახი ვარ. მაგრამ რა შეძლებთ? ნანა მჭედლიძეს უკვე რაღაცა ცნება, აი რაღაცა ბევრს ნიშნავს, ბევრ ამას იტევს ძალიან აი სახელი და გვარი. კინოხელოვანი საერთოდ. ძალიან კონტაქტური ადამიანი, უნდა გითხრათ მხიარული, ენაკვიმატი. აი ესეთი იმერული გონება მახვილობით სავსე. ძალიან კარგი საურთიერთო ადამიანი. საერთოდ იყო არაჩვეულებრივად უპრეტენზიო ადამიანი. მე არ მახსოვს მომენტი, რომ ნანას თავისთვის რაიმე მოეთხოვან, ან რაღაცით უკმაყოფილო გამბლება გამოეხატა, ან ვინმესთან უსიამოვნება ქონია, მე ესეც არ მახსოვს. საერთოდ ნანას შემოქმედებას განსაკუთრებული ადგილი უჭირავს ქართულ კინოში, სრულიად ნათელია ეს, იმიტომ რომ მას ჰქონდა თავისი თვალთახედვა, თავისი დამოკიდებულება სამყაროსადმი და ხელწერა, რაც თავია, კინემატოგრაფიული ხელწერა, ძალიან ღრმად ჩაფლული ჩვენს ეროვნულ კულტურაში. ბატონო, ბატონო, დაგამტრიეთ არა? ჩულკი გაგიხიეთ, თეთა ესე მომივიდა, მაპატიერა, შინგენაცვალი მაპატიერა. თუ შეიძლება ერთი კვესტიას რიცხვა კითხვა? კი ბატონო, მიაკითხეთ. თეთა ესე როგორ მომივიდა ჩულკი? ხავს. თუ კურსი ხომ არ დამთავრებულა? ხო, დაგამიწყდი გენაცვალე, დამიმახსოვრეთ რა შენიჭირება. არა, ჩერცო და შორსა შემიძლია. სამიძალები ქალბატონო. მივიდეთი ბატონო. მოდისიდეთი, დიდგა ქალბატონო. და არის სახლე ეს, ვერ გაგი. მახსოვს დაკრო. მახსოვს, ძალიან კარგად მახსოვს როგორ დამამტვრიე. ყველა ურიგოთ როგორ მიდი. არა შემიჭირიმე როგორ გიკათებ. უი, ჩემი რიგი მომიდა ეგ. ბოდიში ამ წუჭი მომალ ამ. მე მახსოვს აი ესეთი მჭიდრო ესეთი ურთიერთობა ნანასთან, როდესაც ვიღებდი ფილმს რამდენიმე ინტერვიუში, როცა ქეცაც ნანა გადავიღე. მართლა რაღაცნაირად ესეთ სასაცილო შეიძლება ეთქოს ეპიზოდში, ქალისა, რომელსაც რიგებში დგომა,
მიაჩნია თავის ცხოვრების არსად და უხარია კიდევაც და ამას გატაცებით აკეთებს. იმ დროისათვის ეს საკმაოდ დამახასიათებელი ამბავი იყო და ისე ჩაერთო ამ ეპიზოდის გადაღებაში. ისეთი თავგამეტებით და ისე გულუხვად, ასე ვთქვათ, რომ მე არაჩვეულებრივი განცდა დამრჩა. ალბათო, დიახ, მაპატიეთ. სახლში არავინ აკავს დამხმარე ამდენი რომ იყო. რომ მყავს, სწორედ იმიტომ იმაქვს. მყავს კი არა, მთელი არმია მყავს. მართლა? ხმარი, ოთხი შვილი, ორი ძიძა და ხუთი შვილიშვილი. ვინო ძმა? როდის მოასწარით ამდენი? მოასწარი აბა. ბებია ჩემი იტყოდა, სწორმა სწორს რითი აჯობა და ქმრიდა შვილი თავ. მაპატიეთ, ხალბატონო, კიდევ ერთ შეკითხვას მოგწევთ. ხო, გაგიგვირდებათ მე კორესპონდენტი გახლავართ გაზეთიდან. კორესპონდენტი მერე მე რაშვაში ვარ. მე არსა დარმუშო. სახლში ვზივარ და ოჯახს ვული. კინოში მე არ დამდივარ და თეატრში. კეთილი ხალბატონო, მეც თქვენ მაინტერესებს. პირველი მერცხალი ეს ნამდვილად ეს კიდევ განსაკუთრებული მოვლენა რა თქმა უნდა ქართულ კინოში და ის ფაქტიც რომ ან მაშინ ეს იყო მე მგონი ეს 75 წელი ალბათ 1975 დაახლოებით აი ირანის კინოფესტივალზე მიიღო მთავარი პრიზი ძალიან დიდი რამ იყო მაშინ მართლა იმიტომ რომ სულად გაუყვალავი გზა იყო ჩვენთვის და იქ იმდენად საერთაშორისო ჟიურიმ იმდენად მაღლა შეაფასა ფილმი, რომ მას მთავარი პრიზი მიიღო მახსოვს, მაშინ მე ჩამოვიდი იტალიიდან და ამ დროს აქ დამხვდა ეს ცნობა და აი როგორ მართლა ჩემი სიხარული მახსოვს ამასთან დაკავშირებით. აი მართლა ისე ვამბობ იმერული, მაგრამ აი რაღაცა ეს მოძგავდა ნამდვილად, ეს თუნდაც მისი იმერული ესკიზები, მართლა ამის მაგალითია, როგორ შეიძლება ეს განსაკუთრებულობა, თავისებურობა ერთი მხარისა საქართველოსი, აი ესე გამოჩნდა ხელოვნებაში, სასწრის ერთი ხშირი ამბავია. რაღაცა მივიწყებული იყო ამ ხრივ და საერთოდ იქ არ გადაღებულა ესეთი ფილმი და პირველად კინოაპარატი დაიდგა ჩემი მთელი ჯგუფი იყო ახტაცებული. ასეთი ხალხი არ გვინახავს. ისინ სადაც წავიდო ზიქვე, გაშლილი, ყველაფერი. რაღაცა ძალიან ისეთი ხალხი, ძალიან მოსწრებული ცენტრა პასუხის, ძალიან დარბაისელი. და ზრდილობით ახსოვს. რაც მე ძალიან კმაყოფილი ვარ იმით, რომ ეს ჩემი ხოლმეები კმაყოფილი დამჭირდა. თვითონ ნანას როლები მისივე ფილმებში, ნუ გახსოვთ თქვენ სოფელში როგორი ბები არის და როგორი იმ ფილმში მე მგონი იმერელი ქალია. რო გადავიდა ეს იმერული ესკიზები, იქიდან იქ არ არის არაფერი მოგონილი, ყველაფერი მოხდა, რაც იქ იყო. არაფერი არ არის მოგონილი აბსოლუტურად. მაგრამ რა თქმა უნდა ის სხვა ხოლმე იყო. ეს ვარ მე. და ძალიან გავს ეს ჩემი ახალგაზრდა იმერულ ესკიზებში, ჩემი შვილიშვილი რომ არ იდგა, ნანა კვატალაძე. ხო. ნუ შეიძლება ნაცვალო, ბებია. ჩამოდი, შვილო. ჩემი პატარა ძიში გოგო. იქ
იმის ნამბობი, ბებიაჩემის ნამბობი, მამაჩემის ნამბობი. ეს შემომჩა ბავშვობიდან მეხსიერებაში ყველაფერი აბსოლუტურად მეცადე გამომაყენებია იმ რუსკისებში. ო, შეცოღლი შვილო! ნანა მჭედლიძე საოცრად ქართველი, საოცრად კოლორიტული და უდიდესი მოყვარული სწორედ აი ქართული კულტურის და ქართული საფუძვლების. იმიტომ რომ მისი პირველი ფილმები იყო სწორედ კარგ ქართულ თანამედროვე ლიტერატურაზე აგებული. რეზო ინანიშვილი იყო ერთი მისი ასე ვთქვათ კერპი, ვინც მას ძალიან მოყვარდა. ოტია იოსელიანი ასევე ძალიან კოლორიტული იმერელი მწერალი უკვე რეზო კახელი და ეს ყველაფერი განსაკუთრებით როგორც მსახიობის შემოქმედებაში ძალიან ზუსტად ჩანდა ისე როგორც რეჟისორის და თუნდაც სცენარის ავტორის შემოქმედებაში. ბრიკო შენ ახალმა შენ ახალგე დონეჟერი ჭირილა ჯერი ჯერი ოქროზი ჩაგავდი მიჭი გეკოდო რა ხელა გაძილა ჯერი კაცი უშერი ჭირილა ჯერი ვიტერიალი ოპა გეთანვა გიდეთონ ჯერი გუჯუჭა ჯერი კარგი ვიცი გიდეთონ ჯერი ქართული კინო ეს ხო ერთ-ერთი კინოა სადაც ქალები საოცარ მწერვალებს აღწევდნენ და ერთ-ერთი აი სწორედ ნანა მჭედლიძეა რომელმაც ამ მწერვალამდე აიყვანა ქართული კინო. პატრიციონ ჩემს გადაღებას თუ მოასწრებ დღესა კარგი რა მოიცა ნუ შემჭამე ადამიანო რაგინა ჩემგან შემიბრალე რას გადაიგინე კაცო ამკარ დაგვალები რა თავი უაღრესად მართალი ადამიანი იყო, იუმორით სავსე. ძალიან ემოციური, როდესაც ის გიყვებოდა რაღაცას ან შენთან ურთიერთობაში იყო, ნუ ემოციით სავსე ადამიანი იყო. და კიდევ უფრო გულწრფელი, გულუფრყვილო ძალიან ხშირად და ძალიან მართალი. ცხოვრებიდან და ხელოვნებიდან კინოდან წავიდა აი თუ მე მკითხავთ ერთ-ერთი უდიდესი შემოქმედი რომლის შემოქმედება ძალიან ინდივიდუალური იყო და განსხვავებული იყო ბევრი შემოქმედებისაგან ჩვენ ერთ-ერთი უშესანიშნავესი ხელოვანი დავკარგეთ ძალიან მენანდება და ესეც აი წარმოიდგინეთ როგორი იყო ნანა. მან თქვა რომ არა, მე ისევ ჩემ მშობლიურ მიწაზე წამიყვანეთ და იქ დამგრძალეთ. იქ მინდა ვიყო. წავიდა იქ, რაც მისთვის ყველაზე ძვირფასი იყო. როგორც ყველა მართლმადიდებელი ფიქრობ რომ ადამიანები არ ხდებიან. ადამიანები არ ხდებიან, გარდაიცვლებიან ხოლმე. ძალიან ზეციურ საქართველოში. ჩემ წარმოდგენაში მე ყოველთვის ვართ რაღაც ახლო ურთიერთობაში. ბევრს მომცემდნენ ძალიან, რომ ყოფილიყვნენ ძალიან ბევრს. მაგრამ არა, რას იძახოთ. ასე ცხოვრობენ. ოცდათერთმეტ მარტს საქართველოს დამოუკიდებლობის რეფერენდუმიდან 25 წელი გავიდა. რა მოგვიტანა, რა შესძინა საქართველოს ამ დიდებულმა დღემ და როგორ განვავრცეთ ჩვენი იდეალები, რომლისთვისაც მაშინ ვიღწოდით, იხილეთ ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტში. ოცდათერთმეტი მარტი საქართველოს უახლეს ისტორიაში გამორჩეული დღე. დღე ქართველთა ერთობის, სახელმწიფოებრივი სიმტკიცის და ერთსულობის. 1990 წლის 28 ოქტომბერს, როგორც ცნობილია, ჩატარდა პირველი მრავალპარტიული არჩევნები, რომელშიც გამარჯვა ბლოკმა რგვალი მაგი და თავისუფალი საქართველო, ზუსტად გამსახურდია ხელმძღვანელობით. ეს პრინციპი ნიშნავდა საქართველოს კომუნისტური მმართველობის დასრულებას.
მაგრამ იმავე წუთს ახალ ხელისუფლებას არ გამოუცხადებია საქართველოს დამოუკიდებლობა და გასვლა საბჭოთა კავშირიდან. ძალიან სწორი გადაწყვეტილება იყო. გამოცხადა გარდამავალი პერიოდი. ბუნებრივია, იმიტომ რომ იმპერიის გამოსვლას ჭირდებოდა დრო, საჭირო იყო დამოუკიდებელი ქვეყნის სტრუქტურების გაკეთება, ყველაფრის გაკეთება. საბჭოთა კავშირის ხელმძღვანელობა, რა თქმა უნდა, ცდილობდა იმპერიის შენარჩუნებას. საინტერესოა, რომ ამ დროს მიმდინარეობს პროცესი, რომელსაც ისტორიაში დაერქვა ესე ნოვა აგარიოვას პროცესი. ანუ ეს იყო მუშაობა ახალ სამოკავშირეო ხელშეკრულებაზე. გორბაჩოვის ინიციატივით ნოვა აგარიოვა ეს მისი რეზიდენცია იყო კალაგარით, სადაც ხდებოდა შეხვედრები და განხილვა ახალი სამოკავშირეო ხელშეკრულების. რა თქმა უნდა, საქართველოს ხელისუფლებამ თავიდანვე გამოაცხადა, რომ ის არანაირად არ მიიღებს ამაში მონაწილეობას. 1991 წლის 17 მარტისთვის საკავშირო ხელისუფლებამ დანიშნა საერთო საკავშირო რეფერენდუმი საბჭოთა კავშირის შენარჩუნებასთან დაკავშირებით. ხო, კითხვა იყო, რომ ხსოვთ თუ არა საბჭოთა კავშირის შენარჩუნება. ექვსმა რესპუბლიკამ, ბალტიისპირეთის სამმა რესპუბლიკამ, მოლდავეთმა, საქართველომ და სომხეთმა გამოაცხადეს, რომ ისინი ამ რეფერენდუმში არ მონაწილეობენ. აი ამის საპასუხოდ 1991 წლის 31 მარტს საქართველოს უზენაეს საბჭოს გადაწყვეტილებით 31 მარტისთვის დაინიშნა რეფერენდუმი. ეს იყო უმნიშვნელოვანესი მოვლენა, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებას. რეფერენდუმში მონაწილეობა მიიღო საქართველოს რესპუბლიკის ამომრჩეველთა 90%-მა, რომლის 98%-მა სახელმწიფოებრიობის აღდგენას მისცახმა. კენჭისხრის კითხვა ფორმულირებული იყო შემდეგნაირად: თანახმახარ თუ არა აღდგეს საქართველოს სახელმწიფოებრიობა 1918 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე. 17 მარტის რეფერენდუმი საქართველოში არ ჩატარებულა, იმიტომ რომ ბუნებრივია, როგორც უკვე აღნიშნა, საქართველოს ხელისუფლებამ სრულიად გასაგები მიზეზების გამო მას უარი განაცხადა, შეიძლება 31 მარტს რეფერენდუმი ჩატარდა. მონაწილეობა მიიღო სიებში არსებული მოსახლეობის 90%-მა და მონაწილეთა 98%-მა, თუ მე არ ვცდები, ხმა მისცა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენას 18 წლის 26 მაისის დეკლარაციის საფუძველზე. აღსანიშნავია, რომ რეფერენდუმში მონაწილეობდა სრულიად საქართველო, აფხაზეთისა და სამაჩაბლოს ჩათვლით. იყო გარკვეული კონფლიქტები და დაძაბულობა აფხაზეთშიც, ცხინვალის რეგიონშიც, მაგრამ აი საინტერესოა, რომ რეფერენდუმი იქაც ჩატარდა. და იქაც მიმსვლელების დიდმა ნაწილმა მხარი დაუჭირა საქართველოს დამოუკიდებლობას. ერთი რამა კიდევ მნიშვნელოვანი. 91 წლის მარტისათვის თვითონ საქართველოს ქართული პოლიტიკური სპექტრი უკვე იყო დაყოფილი, ხო? ხელისუფლება და ნუ ოპოზიცია, რომელიც არსებობდა, ეს ეროვნული კონგრესი იყო თუ კიდე სხვადასხვა ძალები. საკმაოდ მკაცრად აკრიტიკებდნენ ერთმანეთს, მაგრამ ამ რეფერენდუმთან დაკავშირებით ყველა პოლიტიკური ძალა იყო ერთიანი. ესე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მიუხედავად ცალკეული განსხვავებისა, საქართველოში არსებული ყველა პოლიტიკური ძალა მომხრე იყო საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენისა. რეფერენდუმის საფუძველზე იმავე წლის 9 აპრილს საქართველოს რესპუბლიკის უზენაესმა საბჭომ საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენა გამოაცხადა. 1918 წლის 26 მაისს გამოცხადებული საქართველოს დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე. ახლა ჩვენ 9 აპრილს გამოაცხადეთ დამოუკიდებლობა, მაგრამ ერთია რომ შენ გამოაცხადეთ დამოუკიდებლობას და მეორეა რომ ეს დამოუკიდებლობა ვიღალმოცამ უნდა ცნოს. სამწუხაროდ იმ მომენტში საქართველოს დამოუკიდებლობა მსოფლიოს წარმოყვანილ ქვეყნებმა არ ცნეს. იმ დროს ახლა ძნელი ამაზე დაბირიჩები თქმა, მაგრამ შეგვიძლია ვივარაუდოთ თუ გავიხსენებთ ყველაფერს იმას, რაც შემდგომ მოხდა. დასავლეთის ქვეყნებს და პირველ რიგში ამერიკის შეერთებულ შტატებს მანდამაინც დიდი სურვილი საბჭოთა კავშირის სრული დაშლისა, როგორც ჩანს, არ ჰქონდათ. სხვა საკითხია ბალტიისპირეთის რესპუბლიკები, ისინი განსაკუთრებული სტატუსი ჰქონდა თუ შეიძლება ასე ითქვას, მათზე საუბარი არ იყო, საუბარი იყო დანარჩენ 12 რესპუბლიკაზე. და ის პოლიტიკა, რომელსაც მამა ბუში ატარებდა,
ცოტა ფრთხილი იყო საბჭოთა კავშირის დაშლასთან დაკავშირებით, ხო? როგორც ჩანს, მათ აშფოთებდათ ბევრი საკითხი, იგივე ბირთვული არაგის კონტროლის საკითხი, დაშლის შემთხვევაში კონფლიქტები, რომელიც შეიძლება წარმოშობილიყო, ან უკვე არსებული, რომელიც შეიძლება გაგუებულიყო. ამიტომ სამწუხარო ცხრაპლ ჩვენ დამოუკიდებლობა გამოაცხადეთ, მაგრამ სოფლიოს ქვეყნებმა, წამყვანმა ქვეყნებმა ეს დამოუკიდებლობა არცნეს. ვითარება შეიცვალა, როდესაც საბჭოთა კავშირი უკვე ოფიციალურად დაიშალა, ხო? ჯერ იყო აგვისტოს პუტჩი და შემდეგ 91 წლის დეკემბერში საბჭოთა კავშირი უკვე ოფიციალურად გამოცხადდა დაშლილად, როდესაც სამმა რესპუბლიკამ ხელი მოაწერა მის დაშლას და ახალი გაერთიანების ესენგე შექმნას. თუმცა ამ დროისათვის ჩვენთან უკვე რთული ვითარება იყო. ჩვენთან უკვე სამოქალაქო ომი იყო თბილისში დაწყებული და ბუნებრივია, როგორც დამთავრდა ეს ყველა ვიცით, კანონიერი ხელისუფლება იძულებული გახდა თბილისს დაეტოვებინა. საქართველოს დამოუკიდებლობის აღიარება საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ, თუ შეიძლება ესე ითქვას, მოხდა უკვე შემდგომ, 92 წლის იანვრის შემდგომ. საოცარია, მაგრამ სწორედ ამ დღეს, 1929 წლის 31 მარტს, დიდი ქართველი მწერლის კონსტანტინე გამსახურდიას ოჯახში დაიბადა საქართველოს პირველი პრეზიდენტი ზვიად გამსახურდია, რომელსაც წელს 75 წელი შეუსრულდებოდა. ხოთ ძალიან ცოტა ხანი იყო კანონიერი ხელისუფლება საქართველოს ხელისუფლების სათავეში. ხო, 90 წლის 28 ოქტომბერს მოვიდა და 92 წლის 6 იანვარს მათ უკვე თბილისი დატოვეს. ხო, წელიწადზე ცოტა მეტი გამოდის. რა თქმა უნდა, გარკვეული შეცდომები იყო. მაგრამ ეს ბუნებრივია. ბუნებრივია, იმიტომ რომ ჩვენ არ ქონდა სახელმწიფოებრივისგან ეს გამოცდილება. ხო, 1918 წელს, 21 წელს დავკარგეთ, იმის მერე ჩვენ ხოლიყავთ ხოლმე იმპერიაში. ის თაობაც კი თითქმის არ არსებობდა, რომელსაც ახსოვდა დამოუკიდებლობა. ხო, დავშოთ განსხვავებით ბალტიისპირეთის რესპუბლიკებისგან, სადაც ის თაობა, რომელსაც ახსოვდა დამოუკიდებლობა 80-იან წლების ბოლოს იყო 70-75 წლის, რაც ისეთი პოლიტიკოსისათვის პირიქით კარგი ასაკიც კი არის. ეს ერთი. მეორე, ხელისუფლების სათავეში მოვიდა ძალა, რომელიც იყო მანამდე დისიდენტური ძალა. ხო, დავშოთ ზვიად გამსახურდია. ერთი ამისად ჩვენ ხარ დავშოთ დისიდენტური მოძრაობა და მეორე, ოდესაც ხელისუფლების სათავეში მოდიხარ და უკვე რაღაცა უნდა გააკეთო. ამის გამოცდილებაც მათ ბუნებრივია არ ქონდა. აქედან მოდიოდა ის შეცდომები, რომლებიც მათ დაუშვეს, მაგრამ იმერე ეს შეცდომები არ იყო წინასწარ განზრახული და იყო აი გამოუცდელობის ბრალი, რაც ჩვეულებრივი ამბავია. როგორც 18-21 წლებში საქართველოს მთავრობას მოუვიდა შეცდომები, იმიტომ რომ გამოუცდელები ვიყავით, აქაც გამოუცდელები ვიყავით. არა, ბუნებრივია, ოდესაც ადამიანი იწყებს იმის კეთებას, რის გამოცდილებაც არ ეგაქ და არც არავინ არ არის, რომელიც დაგეხმარება და ამას გასწავლის. არა, გარკვეული შეცდომები იყო. თუმცა ძირითადად, რა თქმა უნდა, ყველაფერი მიდიოდა ძალიან კარგად. უბრალოდ მოხდა ის, რაც ქართველებს ხშირად ვახასიათებს, რომ ერთმანეთში ვერ გამოძებნეთ სათანადო ენა. იყო აქ ალბათ პიროვნული ამბიციებიც, იყო იმპერიის დიდი სურვილიო ქართველებს შორის დაპირისპირება მომხდარიყო და ამან, რა თქმა უნდა, ძალიან ხელი შეუშალა. ხელი შეუშალა იმ ხელისუფლებას, რომ გაეკეთებინა ყველა ის საქმე, რაც სურდა ბოლომდე და საბოლოო ჯამში მიგვიყვანა კიდეც იმ სამოქალაქო ომამდე და კანონიერი ხელისუფლების დამხობამდე და მერე რა საშინელებას გადავიტანეთ, ყველამ კარგად ვიცით. მას შემდეგ ბევრი რამ შეიცვალა. ქვეყანამ დაკარგა აფხაზეთი და სამეჩობლო, მაგრამ 31 მარტის რეფერენდუმი მტკიცე იურიდიულ არგუმენტად რჩება ტერიტორიების დასაბრუნებლად. ის რო 31 მარტის რეფერენდუმი ჩატარდა აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში, ეს იყო ძალიან კარგი მანიშნებელი იმისა, რომ ამ რეგიონების ცხოვრებლების უმეტესობა მოითხოვს საქართველოსთან ერთად ყოფნას და მოითხოვს საქართველოსთან ერთად დამოუკიდებელი სახელმწიფოების შენებლობას. აი ეს, რაც მერე მოხდა, ეს იყო უკვე იმპერიის ძალები, რომლებმაც გამოიყენეს მოსახლეობა ცხინვალის რეგიონში და აფხაზეთშიც. ასე რომ ეს რეფერენდუმი არის იმის ძალიან კარგი მაგალითი, რომ იმ მომენტში ყველას, ოსებსაც, აფხაზებსაც, ქართველებთან ერთად სურდათ დამოუკიდებელი სახელმწიფოს შექმნა და მშენებლობა. და ეს ძალიან კარგი არგუმენტია, რომელიც ჩვენ დღესაც გამოგვადგება და თუ საჭირო იქნება მომავალშიც გამოგვადგება, რომ ესე ჩვეულები თავისუფალ რეფერენდუმზე, ოდესაც ნებისმიერ შეიძლება და თავისუფლად დაფიქსირებინა თავისი არჩევანი, ხო არ ტარდებოდა ეს რაღაც ავტომატების ქვეშ და რაღაც ძალდატარებით, ყველა შეიძლება თავისი არჩევანი თავისუფლად დაფიქსირებინა, მათ ხმა მისცეს საქართველოს დამოუკიდებლობას და ესაა ძალიან მნიშვნელოვანი. ნებისმიერი საერთაშორისო სამართლებრივი დოკუმენტი საქართველოსთან მიმართებაში იქნება ბათილი, თუ კი არ გაითვალისწინებს 31 მარტის რეფერენდუმით ჩამოყალიბებულ სამართლებრივ რეალიებს. ამიტომაც ვამბობთ, რომ
31 მარტი იყო უდიდესი მოვლენა საქართველოს ისტორიაში, რომელმაც ქვეყნის დამოუკიდებლობისა და ტერიტორიული მთლიანობის იურიდიული გარანტია შექმნა. იერუსალიმის საპატრიარქო მაცხოვრის აღდგომის ტაძრის რესტავრაცია 2017 წლის იანვრამდე გაგრძელდება. კვლევები, რომელიც მაცხოვრის საფლავის რესტავრაციასა და დაცვას უკავშირდება, გასული წლის მაისში დაიწყო და მიმდინარე წლის იანვარში დასრულდა. თუმცა მომლოცველთა უსაფრთხოების დაცვის მიზნით სამუშაოების განახლება აუცილებელია, აღნიშნა იერუსალიმის პატრიარქმა თეოფილე მესამემ 52-ს გამართულ პრეზენტაციაზე. რესტავრაციას ათენის პოლიტექნიკური უნივერსიტეტის სამეცნიერო ჯგუფი ხელმძღვანელებს ფლორენციელ მკვლევარებთან ერთად. სარესტავრაციო სამუშაოები 22 მარტს კათოლიკურ აღდგომამდე რამდენიმე დღით ადრე დაიწყო, თუმცა ძირითადი სამუშაოები 1 მაისიდან დაიწყება, მას შემდეგ რაც მართლმადიდებელი სამყარო აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს იზეიმებს. წმინდა ადგილზე მუდმივად იმუშავებს 25 პროფესორი. სამუშაოები სავარაუდოდ 2017 წლის იანვარში დასრულდება. აღსანიშნავია, რომ 1810 წლის შემდეგ ტაძარში რესტავრაცია პირველად ტარდება. რამდენიმე მეტრის სიმაღლისა და სიგანის აკლდამა, რომელიც ტაძრის გუმბათის ქვეშ დგას, წლებიან რკინის კონსტრუქციებს უჭირავს. ყოველდღიურად უამრავი ტურისტისა და მომლოცველის სტუმრობის შედეგად მარმარილოს ფილები უკვე მორყეულია. ამიტომ მოხდება მათი დემონტაჟი. ის ფილები, რომელიც გაბზარული და დაზიანებულია, ახლით შეიცვლება, ხოლო დანარჩენს გაასუფთავებენ და თავთავიანთ ადგილზე დააბრუნებენ. პატრიარქ თეოფილე მესამის გადაწყვეტილებით სარესტავრაციო სამუშაოების დროს ტაძარი მომლოცველებისთვის ღია იქნება. დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა დევიდ კამერონმა სააღდგომო მიმართვაში განაცხადა, რომ დიდი ბრიტანეთი უნდა გაერთიანდეს და მიუხედავად ტერორიზმის საფრთხისა დაიცვას ქრისტიანული ღირებულებები. დიდი ბრიტანეთი არის ქრისტიანული ქვეყანა, რომელიც აღიარებს ქრისტიანულ ღირებულებებს და ეს ღირებულებები თითოეული ქრისტიანი ბრიტანელის სულშია გამჯდარი. როდესაც ტერორისტები ცდილობენ დაანგრიონ ჩვენი ცხოვრების წესი, იმ საშინელი მეთოდებით, როგორც ეს ბრიუსელში მოხდა, ჩვენ უნდა დავდგეთ ერთიანი ფრონტით და დამამტკიცოთ, რომ ჩვენ ტერორით ვერ შეგვაშინებენ, განაცხადა პრემიერმა. ოსდაშვიდ მარტს კვირას, როდესაც კათოლიკური სამყარო აღდგომის დღესასწაულს ეიმობდა, პაკისტანის ქრისტიანი მოსახლეობა თვითმკვლელი ტერორისტის სამიზნე გახდა. თვითმკვლელმა ტერორისტმა თავი პაკისტანის ქალაქ ლაჰორის პარკში აიფეთქა. იქედან გამომდინარე, რომ პაკისტანის ქრისტიანი მოსახლეობა აღდგომას პარკში აღნიშნავდა, შეკრებულთა შორის ბევრი ბავშვი და ქალი იყო. ადგილობრივი მთავრობის წარმომადგენლის იეჰანგირ ავანის განცხადებით, ამ დრომდე არსებული ინფორმაციით, აღნიშნულ ტერაქტს 70-ზე მეტი ადამიანი სიცოცხლე შეეწირა, 400-მდე კი დაშავდა. ტერაქტზე პასუხისმგებლობა პაკისტანში მოქმედმა თალიბანის განშტოება ჟამატ ულხრარმა აიღო. ჟამატ ულხრარის წარმომადგენლის ესანულა ესანის განცხადებით, მსგავსი ტერაქტები გაგრძელდება. პაკისტანის მთავრობის გადაწყვეტილებით ქალაქში არსებული პარკები დროებით დაკეტილია. ძიების შედეგად დადგინდა, რომ ტერორისტული აქტი თვითმკვლელმა 28 წლის იუსუფ ფარიდმა განახორციელა, რომელიც პაკისტანის ქალაქ მუზაფარგარქში ცხოვრობდა. ტერორისტი 8 წლის განმავლობაში მასწავლებლად მუშაობდა ლაჰორის სასულიერო სასწავლებელში. პაკისტანის ანტიტერორისტული დეპარტამენტის მიერ განხორციელდა რეიდი, რომლის დროსაც ტერაქტთან დაკავშირებული 15 აჯანყებული დააკავეს, მათ შორის იუსუფ ფარიდის სამი ძმა. Washington Post-ის ინფორმაციით, ისლამისტმა ტერორისტებმა კათოლიკე მღვდელი ჯვარცაცვეს. შემთხვევა სირიის ქალაქ ადენში მოხდა. წყაროს ინფორმაციით, ტერორისტებმა ის ფაქტი საგანგებოდ დაამთხვიეს 25 მარტს, პარასკევს, როდესაც კათოლიკური სამყარო ქრისტეს ჯვარცმის დღეს აღნიშნავდა. კათოლიკე მღვდელი თომას აჯანალი ტერორისტებმა იემენში 4 მარტს დედა ტერეზას მოწყალების დების თავშესაფრზე თავდასხმისას ტყვე დაიყვანეს. თავდასხმას 4 მონაზონი და თავშესაფრის 12 თანამშრომელი შეეწირა. სასულიერო პირი ინდოეთის მოქალაქე იყო. მისი დაკავების შესახებ ინფორმაციის გავრცელებისთანავე ინდოეთის შესაბამის მაორგანოებმა საერთაშორისო ორგანიზაციებს მიმართეს და დაკავებულის განთავისუფლება მოითხოვეს, თუმცა უშედეგოდ. გაზა სექტორის ქრისტიანები წელს პირველად შეძლებენ აღდგომის აღნიშვნას. ისრაელის ხელისუფლების გადაწყვეტილების გაზა სექტორის მცხოვრები 16-დან 36 წლამდე ქრისტიანები აღდგომის დღესასწაულზე პალესტინის ავტონომიის ტერიტორიაზე გადასვლას შეძლებენ. ამის შესახებ პალესტინის ახალი ამბების სააგენტო იწყება. სააგენტოს ინფორმაციით, ისრაელის ხელისუფლებამ ღაზა სექტორის ქრისტიანებისთვის 581 საშვი გასცა, რომელიც 20 მარტიდან 4 მაისამდე იმოქმედებს. ღაზა სექტორის ქრისტიანებს 8 წლის განმავლობაში პირველად ეძლევათ შესაძლებლობა წმინდამიწა მოივლინოთ. საბერძნეთში არაბულ ენაზე მოლაპარაკე უცნობმა პირებმა მართლმადიდებლური ტაძარი დაწვეს.
23 მარტს გამთენიისას ათენში კალიფიას რაიონში მდებარე ყოველთა წმინდათა ტაძარში ხანძარი გაჩნდა. თვითმღირველების თქმით ტაძარს არაბულ ენაზე მოლაპარაკე უცნობი პირები დაესხნენ თავს. ათენის საგანგებო სიტუაციათა სამსახურის უდიდესი ძალისხმევით ცეცხლის ჩაქრობა მალე მოხერხდა, თუმცა დაზიანდა ტაძრის ნაწილი. საპატრიარქოს წარმომადგენელი არქიმანდრიტი სვიმეონ ბოლიოტი შემთხვევის შემდეგ ხელისუფლების წარმომადგენლებს დაუკავშირდა და დამნაშავეთა სწრაფად გამოვლინდა და დასჯა სთხოვა. ასევე სასულიერო პირმა ხელისუფლების წარმომადგენლებს სთხოვა მაქსიმალურად გააძლიერონ უსაფრთხოების ომები მართლმადიდებლურ ტაძრებთან. ჩვენ დღეს ამით გემშვიდობებით და გილოცავთ მოახლოებულ ხარების დღესასწაულს. დასასრულს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გადაცემა კვირიაკეს ნახვა შეგიძლიათ როგორც საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზე, ასევე ინტერნეტ გვერდზე ერთსულოვნება.gr. გემშვიდობებით, ღმერთს ებარებოდეთ.